ეს არის ქრონიკა 8-ზე, რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვართ. იმის მიუხედავად, რომ ბოლო წლებში აბორტების რაოდენობა საქართველოში შემცირებულია, ეს თემა მაინც მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება. 2016 წელს შეწყვეტილი ორსულობის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი დაფიქსირდა, თუმცა ყველაზე დაბალი მაჩვენებელი საგანგაშო სტატისტიკად მიიჩნევა. აბორტის კლების ტენდენცია ახალ წესებს უკავშირდება, თუმცა როგორც შესაბამის უწყებებში განმარტავენ, ხელისუფლება სხვა ახალი რეგულაციების შემოღებასაც გეგმავს. 2016 წელს საქართველოში 29600 აბორტის შემთხვევა დაფიქსირდა, რაც 2010 წლის შემდეგ ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. აბორტების მაქსიმალური რიცხვი 2012 წელს იყო 39200, რის შემდეგაც კლება ფიქსირდება. 2013 წელს 37000 აბორტის შემთხვევა იყო რეგისტრირებული, 2014 წელს 33500, 2015 წელს კი 33400. ჯანდაცვის სამინისტროს მონაცემებში ასევე ასახულია 2016 წელს ასაკის მიხედვით ორსულობის ნაადრევად შეწყვეტა. 15 წლამდე გოგონებში 19 აბორტი დაფიქსირდა, 15-19 წლის ასაკში 922 შემთხვევა, 20-44 წლის ასაკში 28564, 45 და მეტი წლის ქალბატონებში 126 შემთხვევა. წინაწლების მონაცემებით საქართველოში წელიწადში 60000 მშობიარობა და 40000 აბორტი ფიქსირდება. სპეციალისტები ამბობენ, რომ მოსაფიქრებელი ვადის შემოღების შემდეგ ორსულობის ნაადრევად შეწყვეტის რიცხვმა 10-15% იყო, თუმცა მაჩვენებელი კვლავ საგანგაშოა. პროფესორი ზაზა სინაურიძე ამბობს, რომ პრობლემის მოგვარებას ოჯახის დაგეგმვის შესახებ საზოგადოების სწორად ინფორმირება სჭირდება. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეგრეთ წოდებული ოჯახის დაგეგმვა. ანუ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძლავრი ნაბიჯი, რომ ეს არასასიამოვნო პროცედურა და მახინჯი პროცედურა შეიძლება ითქვას, ამოვძირკო და ამოვიღოთ, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, თუ ოჯახი არ არის მზად იმისთვის, რომ გააჩინოს შემდეგი შვილი, რა თქმა უნდა, ჯობია გამოყენებული იქნას ეგრეთ წოდებული ოჯახის დაგეგმარება და არ მივიდეს იქამდე, რომ ორსულობა დადგა და მერე მოხდა ორსულობის შეწყვეტა. ჯანდაცვის სამინისტროში უკვე არსებობს აბორტის სარეგულაციო მექანიზმების პაკეტი. ამ დოკუმენტებით უნდა დარეგულირდეს ორსულობის ნაადრევად შეწყვეტის პროცედურასთან დაკავშირებული ყველა ის საკითხი, რომელიც ღიად იყო დარჩენილი. წლების მანძილზე ქვეყანაში არ არსებობდა ქირურგიული აბორტის პროცედურის პროტოკოლი, მედიკამენტური კი მოძველებული იყო და გადახედვა საჭიროებდა. შესაბამისად გამოიცა გაერთიანებული ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციების შესაბამისი პროტოკოლი. აუცილებელია ამ მიმართულებით მუშაობის გაგრძელება. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ დავასრულეთ მუშაობა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველაზე ეფექტური მეთოდი აბორტის თავიდან აცილების, აბორტის შემცირების არის სწორედ პრევენციული ღონისძიება, უფრო მეტ ინფორმირებულობა მოსახლეობის მიუხედავად კლებისა აბორტისა. აბორტის ჯერჯერობით საზოგადოება ჯერ კიდევ ტოლერანტული რჩება აბორტის მიმართ. ბრძანებით განისაზღვრა ექიმის მიერ ოჯახის დაგეგმვის მეთოდებზე კონსულტირების აუცილებლობა, როგორც აბორტის წინ, ისე აბორტის შემდეგ. ამასთან უწყებაში უკვე არსებობს ზედათა და ახალშობილთა ხელშეწყობის 2017-2030 წლების ეროვნული სტრატეგია. მისი მიზანია 2030 წლისთვის ზედათა და ახალშობილთა სიკვდილის მკვდრად შობადობის შემთხვევების აღმოფხვრა. ყველა ბავშვი იქნება სასურველი და შესაძლებელი გახდება ყველა არასასურველი ორსულობის თავიდან აცილება. This is the last time.